მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. დღეს ჩვენ გვექნება ესეთი ძალიან საინტერესო გაკვეთილი, სადაც ჩვენ შევიდეთ ჯერჯერობით Unreal-ში, სადაც ჩვენ შევქმნით, ასე ვთქვათ, მესამე პირის ტემპლეიტიდან პირველ პირის მსახიობს, ხო? აი აქ გვაქვს ჩვენი აი უნდა შევიდეთ game-ში, მე გამოგვიჩნდება ეს ტემპლეიტები, სადაც ჩვენ გვაქვს აი first person კამერა, ხო? აი ამ იარაღის და გვაქვს third person კამერა. ანუ third person მსახიობი და first person პირველი პირის მსახიობი და მესამე პირის მსახიობი, ხო? ჩვენ გვჭირდება დღეს, რომ ესეთი დავალება გვექნება, რომ მესამე პირის მსახიობიდან შევქმნათ პირველი პირის მსახიობი, ხო? და მოდი გავაკეთოთ ეგ მომენტი. დავაჭიროთ third persons, დავაჭიროთ next და აი აქ my project, ხო? დავწეროთ დავუშვათ first person to third person, ხო? ანუ მესამე პირის პირველ პირში. ოკეი. აქ არაფრის დაჭერა არ გჭირდებათ, ხო? starter content-ით ჩვენ არ დაგვჭირდება აი ამ პროექტში, ხო? და უბრალოდ დავაჭიროთ create. აი ხა ეს პროექტი შეიქმნება. ოკეი, დაველოდოთ. და აი ესე გაიხსნება. ოკეი. აქ რა დაგვჭირდება ჩვენ? აქ დაგვჭირდება third person character, ხო? მესამე პირის მსახიობი. ეხლა როგორც ხედავთ, აი ეს ამ წითელი ზოლით არის აღნიშნული კამერა, რომელიც არის მიკრობილი spring arm-ზე, ხო? ეს უფრო C++ კლასებს როდესაც ჩვენ დავიწყებთ და გავივლით, მაგას აგიხსნით, მაგრამ ეხლა მაგას ქვია spring arms კი არა კამერა ბუმი, თუ შევალ ჩვენ მესამე პირის მსახიობში, დავინახავთ, ეხლა open full, ხო? აი აქ დავინახავთ კამერა ბუმს, ხო? ეს არის შემოწმებითი ობიექტი, ხო? უფრო დეტალურად თუ აგიხსნათ, მე თუ მივახლოვდები რაიმე კედელს, ეს კამერა ბუმი დააფიქსირებს და არ მისცემს კამერას იმის შესაძლებლობას, რომ კედლის იქეთ მხარეს გადავიდეს და მარტო კედელი გვაჩვენოს, ხო? ეხლა უფრო დასანახი რო იყოს, მივუახლოვდებით კედელს და როდესაც მე დავიწყებ მიახლოვებას კამერის კედელთან, ხო? ეს კამერა ბუმი დააფიქსირებს და მივუახლოვდება ჩვენ მესამე პირის პერსონაჟს, ხო? აი მოდით მივუახლოვდეთ, აი როგორც ხედავთ, აი ახლა მუცელს უახლოვდებით, იმიტომ რომ მაგეთ არის ჩვენი წერტილი მიმართებული, ხო? და როდესაც მე უახლოვდები კედელს, აი როგორც ხედავს, არ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ კედლის იქეთ რამენაირად გადავიდეთ, ხო? და მარტო იყოს მიმაგრებული ჩვენ მესამე პირის მსახიობთან. ოკეი, ეს მომენტი გასაგებია. თუ რამე კითხვა გექნებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარები და ასევე Discord არხზე გადმოხვიდეთ, მაგაზეც გაგცემთ პასუხს. და მოდით ჯერჯერობით შევიდეთ edit third person character, ხო? და წავშალოთ აი ეს კამერა ბუმი. ეს კამერა ბუმი არ დაგვჭირდება ჯერჯერობით, ხო? დავაკომპილოთ ჩვენი პროექტი და მოდით ეს კამერა გადმოვიტანოთ უკან, ხო? ჯერჯერობით. და დავიწყოთ ჩვენი თამაში, ხო? და როგორც აგიხსენით, აი ეხლა როგორც კი წავშალეთ ჩვენი კამერა ბუმი, ეს კამერა ბუმი აღარ აფიქსირებს და ჩვენ არ შეგვიძლია ეხლა მაუსით ვატრიალებ, მაგრამ არაფერს არ აკეთებს ჩვენი მესამე პირის პერსონაჟი, ხო? და მე როდესაც აი ეხლა უახლოვდები კედელს, ხო? როგორც ხედავთ, ჩვენ გვაჩვენებს კამერა კედელს და არა ჩვენ პერსონაჟს, ხო? მაგიტომაც გვჭირდებოდა კამერა ბუმი, რომ უფრო spring arms-ი ქვია მაგას, ხო? და რომ უფრო კარგად გამოჩნდეს ჩვენი პერსონაჟი, ხო? და არა კედელი. ეს მომენტი დავაფიქსირეთ. ოკეი. მაგრამ დაუშვათ ჩვენ ეხლა გვინდა რომ გადმოვიტანოთ ეს კამერა თავთან, ხო? არანაირი პრობლემა არ არის, გადმოვიტანეთ თავთან, შევინახეთ, ხო? და ეხლა, როდესაც მე დავაჭერ place, ხო? არანაირად ვერ ვატრიალებ მაგ კამერას, იმიტომ რომ არის მიმაგრებული, ცარიელი არის მიმაგრებული მთლიანად პერსონაჟთან, ხო? და არანაირად არ მოძრაობს ახლა ჩვენ input-იდან. ოკეი, მოდით მომენტ დავიჭიროთ, გადავიდეთ third person და დავაჭიროთ use pound control rotation, ხო? use pound control rotation ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენ მაუსით ვატრიალოთ კამერა, აი როგორც ხედავთ, ეხლა მე კამერას ვატრიალებს ჩვეულებრივად და მოდით როგორც კი ვთქვი, ეს კამერა გადმოვიტანოთ უკან, აი მასე, ხო? და თუ გააქტიურებული გვაქვს ეს use pound control, ხო?
ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა აი ცარიელა კი არა ესე თავისუფლად ვატრიალოთ ეს კამერა ხო არ არის არაფერთან მიმაგრებული და ეხა ჩვენი მესამე პირის მსახიობი რომელიც ეხა დგას და კამერა არის გაცალკევებული ხო დამოკიდებულება არანაირი არ არის მაგათ შორის ხო აი როგორც ხედავთ ეხა და თუ ჩვენ მოძრაობთ ხო აი ესე ეხა მოძრაობ თუ როგორც კი დავიწყეთ მოძრაობა ეს კამერა მიყვება აი ამ ობიექტს და არ გვაძლევს შესაძლებლობას რომ დაუშვათ ჩვენ რაღაცნაირად სხვანაირად ვატრიალოთ ეს ობიექტი ხო ოკეი ეს მიმართულება და მოძრაობა ძალიან მახინჯურად გამოიყურება და მოდით გავასწოროთ ეგ მომენტი ხო როგორც თქვი ეს კამერა ბუმში იყო ჩადებული ჩვენი follow camera და მოდით ჩავდოთ ასე ვთქვათ ჩვენი კამერა მესამე პირის მსახიობში ხო რომ იყოს მიმაგრებული ჩვენ პერსონაჟთან ოკეი მოდით შევამოწმოთ როგორ იმუშავებს ეგ მომენტი და დავაჭიროთ place და აი როგორც ხედავთ მაინც და მაინც ჩვენ თავისუფლად ვატარებთ მაგ კამერას და ის იგივე რამე ხდება რაც ხდებოდა აი დავუშვათ ჩვენ თუ არ გქონდა მიმაგრებული ხო ოკეი ეგ მომენტი დავაფიქსირეთ მაგრამ ჩვენ გჭირდება არა და მესამე მსახიობი არა და პირველი მსახიობი გჭირდება და მიუმაგროთ ეს კამერა თავთან აი მასე, ხო? დავაჭეროთ compile save და აი აქ ეხლა გვექნება რაღაც საინტერესო. ჩვენ ვამოძრავებთ კამერას თავისუფლად და როგორც ხედავთ არ არის მევაგრებული თავთან, თვითონ თავი თვითონ head-ი, ხო? აქვს თავისი ასე ვთქვათ bone-ი, ხო? სადაც უნდა მივამაგროთ, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს მივაგრებული თლიანად, აი როგორც ხედავთ თლიანად ჩვენ მესამე პირის მსახიობზე, ხო? და როგორც ხედავთ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ მივიტანეთ, გავიტანეთ ეს კამერა, ეს თავისუფლად იქნება და თავისუფლად ექნება ასე ვთქვათ დატრიალების საშუალება, ხო? აი როგორც ხედავთ ახლა. და მახინჯურად გამოიყურება და როგორც თქვი, მაგას ყველა მსახიობს, ხო? აი ყველა მსახიობს აქვს თავისი ასე სკელეტი, ხო? Skeleton mesh. და მაგ თავის ძვალზე, ხო? აი ამ ობიექტს, ასე ვთქვათ, მოდით შევიდეთ მაგ ობიექტში, უფრო კორექტული რო იყო და უფრო ბევრი რო განახოთ. აი ამ ობიექტს მესამე პირის მსახიობს, ხო? ყველა მსახიობს, რომელსაც თქვენ გადმოიტანთ, აქვს თავისი სკელეტი, ხო? Skeleton. სადაც აი მასეთი ობიექტები აქვს, ქვია bone-ი, ხო? და არ არის გამორიცხული და რომ head-საც აქვს თავისი bone-ი. რომ უფრო კარგად მივამაგროთ ჩვენი კამერა, მოდით დავაფერენთ, ხო? შევქმნათ მისი დავაშვილოთ, ხო, ეს ობიექტი ჩვენ head-ზე, ხო? დავაჭიროთ აი ამ ლუპას და დავადოთ ეს head-ი. ოკეი. როგორც თქვით, მე ეს ძვალი ეხა ამოვირჩიე, ხო? აი, გამახსენდა ეს თვა. ძვლები. ოკეი, აი ეს ყველაფერი არის ძვალი. უფრო კარგი იქნება თუ იტყვით თქვენი bone-ი, ხო? უფრო გასაგები იქნება, მაგრამ თარგმნისთვის გადათარგმნილი ძვალიც კორექტულია, ხო? და მაგ ძვლებს ჩვენ ვატრიალებთ თავისუფლად, როგორც ხედავთ და ამ ძვლებზე არის დამოკიდებული როგორი ანიმაცია იქნება ჩვენ ობიექტზე, ხო? ოკეი, დავაჭიროთ save და როგორც ხედავთ მე ხა დავაბი ეს ძვალი, ეს კამერა ჩვენ ძვალთან, აი head-ზე და ეხლა რაღაცნაირად კამერა არასწორად დგას, ხო? როგორც ხედავთ მოძრაობს, როგორც ხედავთ ეხლა არის მიბმული ჩვენ head-თან და აქვს რაღაცა კოორდინატები. მოდით დავადოთ ეს კოორდინატები 0-ზე, ხო? 0 იქნება ამ head-ის კოორდინატები, ამ თავის ძვლის კოორდინატები და როგორც ხედავთ ეხლა კამერა მიუმაგრდა, ხო? მაინც გადავატრიალოთ ეს კამერა და დავაყენოთ სწორ პოზიციაზე, ხო? როგორ ქონდა აქ 90, ხო? 90 და აქაც დაგჭირდება ესა. თუ თქვენ ხედავთ რომ მოძრაობს ჩვენი ობიექტი და დააჭირეთ simulation, ხო? Simulation, ხო?
ეს ცოტა თამაშს გააჩერებს, დაიწყებს თამაშს აი აქა, ხო? ამ viewport-ში, მაგრამ აი აქ blueprint-ში გაჩერდება ეგ ობიექტი და მაგის შესაძლებლობა რო გვაქვს, რომ შევცვალოთ მისი კოორდინატები, ხო? Stop დავაჭიროთ და აი როგორც ხედავთ, ახლა მიამაგრდა ეს კამერა. Okay, დავაჭიროთ compile save და მოდით რაღაც დამალულ ასე ვთქვათ ფუნქციას განახებთ. თუ თქვენ ყოველთვის არ გინდათ დრო დააჭიროთ compile save, თქვენ შეგიძლიათ დააჭიროთ აი ამ relax, ხო? ეს ჩამოსკროლავს ეს ფანჯარას, სადაც ჩვენ ვაჭერთ save on compile on success only, ხო? ეს დააკომპილებს ჩვენ ეს ფუნქცია შეინახავს ჩვენ blueprints იმ შემთხვევაში თუ ჩვენი ასე ვთქვათ blueprint-ი არის კორექტული და ყველაფერი ლოგიკურად ხდება მაგ blueprint-ში. თუ დავაჭირთ compiles, ავტომატურად შეინახავს და ეგ ცოტა პატარა დროს შეგვინახავს ჩვენს, ხო, ნერვებსაც. Okay, მოდით დავიწყოთ თამაში, select viewport, ხო? აი როგორც ხედავთ, მე ახლა ჩვეულებრივად ვამოძრავებ ჩვენ კამერას, მიბმულია თავთან და მოძრაობს, აი ახლა მე გავჩერდები, არაფერს არ ვეხები და როგორც ხედავთ, ახლა მოძრაობს ჩვენ მესთან ერთად, ხო? აი როგორც ხედავთ, ჩვენ მესთან ერთად მოძრაობს და ეს ძალიან კარგია. Okay, მოდით დავაჭეროთ use control pound, ხო? და აი აქ სად გქონდა? რაღაცნაირად არ არის compile save და თუ დავაჭერთ. Okay, როგორც ხედავთ, მე ხა მაუს ვატრიალებ, ხო? მაგრამ დავდივარ ასევე. ხო, ეს ცოტა ისეთი მომენტია, მაგრამ კი ბატონო, მეგობრებო, გავარკვიე, იყო character movement-ში არა ეს ღილაკი, ხო? აქ ძალიან ბევრი movement კომპონენტია, ხო? აი მოძრაობის კომპონენტია. ჩვენ გჭირდებოდა third person character, თვითონ ჩვენი მსახიობი, ხო? და აი აქ ხო, აი აქ გვაქვს ესეთი use control rotation-ია, ხო? ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი მოთამაშე ვატრიალოთ ისე, სადაც კამერა იყურება, ხო? და არა ესე თავისუფლად კამერა რო ატრიალებდეს და ჩვენი მსახიობიც იყოს მაგასთან გაცალკევებული, ხო? Okay, ხო, დავაჭიროთ third person character და დავაჭიროთ აი ამას, ხო? Use control rotation-ია. ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი კამერა, აი როგორც ხედავთ, ხა დავაჭირე, ხო? ვატრიალოთ და ჩვენი მსახიობიც ასე ვთქვათ, სადაც კამერა იყურება, იქეთკენ ტრიალებს, ხო? და არ არის გაცალკევებული ჩვენ მოთამაშედან, ხო? ეხლა ცოტა ანიმაციები არასწორად აქვს, მაგრამ ჩვენი ასე ვთქვათ დავალება, ხო? უკვე გავაკეთეთ და შევასრულეთ. ანუ თქვენ რა დაგჭირდებათ? უნდა მიაბათ ეს მესამე პირის კამერა head-ზე, ხო? თავის ძვალზე და მერე დააჭიროთ use control pound, ხო? ეს დაატრიალოთ, ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დავატრიალოთ ჩვენი კამერა, მერე მივაბათ მესამე პირის მსახიობი, რომ ვატრიალოთ ეს კამერა პავნით, ხო? აი ამ collision pawn, ხო? აი ამ კაფსულიდან და ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ვატრიალოთ კამერა და ვატრიალოთ ჩვენი მესამე პირის მსახიობი ერთი და იგივე მიმართულებით, ხო? და ეს იყო მე მგონი ყველაფერი რის სახსნაც მინდოდა დღეს.